სიცოცხლის ბოლო წლის შემოდგომაზე გარეთ არ გამოსულა. ძლიერ სისუსტეს გრძნობდა. იანვარშივე შეატყო, რომ სიკვდილი უახლოვდებოდა, ამიტომ საფლავის ძებნის თადარიგს თავადვე შეუდგა. განუყრელი და ძვირფასი მეგობრის ნიკო ღოღობერიძის გვერდით ისურვა დაკრძალვა დიდუბეში. საფლავისათვის ფული წინასწარ გადაიხადა. Miss Anderchiki etera. Ყველაფერი ქართველმა ხალხმა მომცა და ყველაფერს ისევე ხალხსავე ვუბრუნებო. Თავისი ქონებიდან მოგება დაუტოვა წერა-კითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას, ქართულ სალიტერატურო ფონდს, ქართულ დრამატულ საზოგადოებას, საისტორიო საეთნოგრაფიო საზოგადოებას, ქართულ პედაგოგიურ ჟურნალ-განათლებას, ტფილისის სახალხო უნივერსიტეტს. Ფული დატოვა სახალხო განათლების ფონდისათვის, ამ თანხით უნდა გაზრდილიყო სახალხო სკოლის მასწავლებლების, გლეხების და მუშების შვილები. ციტატას წავიკითხავ: ქართული ინტელიგენციის დემოკრატიული ნაწილის გასაძლიერებლად. ასე ეწერა ანდერჩი. Რაც კი ებადა, ყველაფერი მისთვის სათაყვანებელ ქართველ ხალხს უანდერძა. დაკრძალვის დღეს კი ცხედარს დაკემსილი წინდები და დაკერებული პიჯაკი ეცვა. 1912 წლის 10 ივნის საქართველო მიწას დიდი იაკობ გოგებაშვილი მიაბარა. იაკობ გოგებაშვილის ცხოვრება იავარდით მოფენილი არ ყოფილა. Ის არაერთხელ აღმოჩნდა დამცირების და აგრესიის საგანი. Წნეხი იმდენად დიდი იყო, რომ გოგებაშვილი თვითმკვლელობამდეც კი მიიყვანეს. Მას სარკაზმით და დაცინვით გოგებაშვილს ეძახდნენ. Თუმცა იაკობს საყვარელი საქმისათვის ემსახურა ქართველი ხალხის აკეთილდღეოდ უარი არასოდეს უთქვამს. იმისათვის, რომ იაკობ გოგებაშვილის ღვაწლი და მისი ცხოვრების ნაკლებ ცნობილი მომენტები მაყურებლისათვის უკეთესად გამეცნო, ღვთისო ზარიძესთან ერთად სოფელ ვარიანში წავედი და შეგიძლიათ ახლა თქვენ ჩემი მოგზაურობის შედეგი, ანუ რეპორტაჟი ნახოთ. მე-19 საუკუნის საქართველოს არაერთი გამორჩეული საზოგადო მოღვაწე ყავდა. მარტო ილია ჭავჭავაძის, საკაკი წერეთლისა და ვაჟებ შაველას დასახელებაც კი საკმარისია. თუმცა ჩემის აზრით, მათ შორის ყველაზე გამორჩეული და განსაკუთრებული იაკობ გოგებაშვილი იყო. იაკობი, რომელმაც შეიძლება თამამად ითქვას, საკუთარი ცხოვრების მოწყობისა და კეთილდღეობისათვის არაფერი დაიტოვა. ამისი საუკეთესო დასტურია აი გოგებაშვილის ეს სახლი სოფელ ვარიანში, რომელშიც მე საგანგებოდ მოვედი. დიდმა ქართველმა საკუთარი სახლი თავის სიცოცხლეშივე საზოგადო და საქვეყნო საქმეებისათვის დათმო. ვარიანში შემორჩენილი იაკობის სახლი დღემდე კარგად მიუთითებს მეპატრონის ქველმოქმედებას. ნაგებობის ფასადს ეხლაც ებჯინება ის ერთსართულიანი შენობა, რომელიც იაკობმა სახლს სკოლის მოსაწყობად მიაშენა. ლამას რეგულებიან კიბეს მეორე სართულზე ამყავართ. ყველაზე დიდი და ფართო სივრცე ამ შემთხვევაშიც იაკობმა საკლასო ოთახის მოსაწყობად თანასოფლელების შვილებს დაუთმო. 1900 წელს საცხოვრებელ ბინაში თავის კუთვნილ ოთახში გახსნა პირველი ორკლასიანი სკოლა. ყველაფერი მან საკუთარი ხარჯებით შეიძინა და გამოგზავნა ამ სკოლას, რაც კი სჭირდებოდა იმ დროს წერა-კითხვის შესასწავლად. სასკოლო ავეჯი, წიგნები, რვეულები, მელანი თუ კალმისტარი. მასწავლებლად დანიშნა და გამოგზავნა თავისი ძმისშვილი ალექსანდრე გოგებაშვილი, მასაც თავისი ხარჯებიდან უხდიდა ხელფას და ასე უსასყიდლოდ შეასწავლა სწავლა იაკობმა ვარიანელ გლეხის შვილებს წერა-კითხვა. მიუხედავად ქველმოქმედებისა, მაშინდელი ქართული საზოგადოება იაკობისადმი არათუ მადლიერებას, არამედ ხშირ შემთხვევაში უკმაყოფილებასა და უნდობლობას ავლენდა. ასე იყო სასწავლებლის მაგალითზეც. გოგებაშვილს ჭორი აუგორეს, სკოლა უსარგებლოა და ის ბავშვებს ხეირიანს არაფერს მოუტანსო. დაიარეს გლეხები და უთხრეს, რა გინდათ სწავლა? სამწყემს რსაც მოგიცდებათ, მოსავალსაც ვერ მოიყვანთ და თქვენ შვილებს წიგნი რაში დაჭირდებათო? და ფაქტიურად ყველა გლეხმა გაიყვანა თავისი შვილი ამ სკოლიდან და ეს რომ იაკობის ყურამდე მივიდა, წარმოედგინეთ რა დაემართებოდა იაკობს. იაკობ გოგებაშვილს სკოლის გადასარჩენად დიდი ძალისხმევა დასჭირდა. ის გლეხებს თითქმის ყოველდღე ხვდებოდა.
სწავლის მნიშვნელობაზე, განათლების უპირატესობაზე საუბრებოდა. უმტკიცებდა, რომ ნასწავლი კაცი ოჯახს, ქვეყანასა და საკუთარ მომავალს უფრო გამოადგებოდა. ასაბუთებდა, რომ წიგნიერება უბედურებას კი არა, უზრუნველყოფილ ცხოვრებას მოიტანდა. ერთი და ორი დღე კი არა, კარგახანი დაჭირდა იაკობს. გლეხების გვერდით იყო, 1000 მაგალითს ეუბნეოდა და იმდენი ქნა, რომ შეაგნებინა გლეხებს, რომ თავისი შვილები უნდა მოეყვანათ და აუცილებლად ესწავლათ. უფრო მეტიც, იმდენი მოიყვანეს, რომ აქ რო ვეღარ ეტეოდნენ, იაკობმა საცხოვრებელ ბინას მოაშენებინა. აი ეს ფართო სკოლა, იქ გახსნა ჯერ 4 კლასიანი, შემდეგ 7 კლასიანი სკოლა. იაკობ გოგებაშვილის პიროვნულ ღირსებებს და მისი ცხოვრების წესს ეცხოვრა მოკრძალებულად, ყველაზე კარგად აი ამ საძინებელ ოთახში ხვდები. ადამიანი, რომელსაც უზარმაზარი ჰონორარები ჰქონდა და ასევე მნიშვნელოვან თანხებს იღებდა გაყიდული წიგნებიდან, შეძლო თავისუფლად ფუფუნებით ეცხოვრა. თუმცა მიღებული შემოსავლების აბსოლუტურ უმრავლესობას ის საზოგადო საქმეებისათვის წარმართავდა. თავად კი აი ამ პატარა, მე ვიტყოდი, ბერის სენაკის მსგავს საძინებელს შეეძინა. პატარა მაგი და საკით, ტანსაცმლის ერთი კარადა და თუჯის ერთკაციანი ლოგინი. სულ ეს იყო იაკობის საძინებლის გარნიტური. სამუშაო ოთახი შედარებით კეთილმოწყობილი გახლდათ. თუმცა აქაც მხოლოდ მუშაობისათვის საჭირო ნივთები იყო თავმოყრილი. საწერი მაგიდა, ლამფა, სარკე, სკამი ფართო საზურგით და გუსტავ ბეკერის ფირმის კედლის საათი. მოკრძალებული ცხოვრების სტილმა, რომელიც ხშირად უფრო ასკეტურ რეჟიმს გავდა, იაკობი ჭორებისა და საზოგადოების დაუმსახურებელი აგრესიისაგან ვერ იხსნა. დიდ მოღვაწეს გოგებაშვილის ნაცვლად მოგებაშვილი შეარქვეს. ისიც მხოლოდ იმიტომ, რომ იაკობის წიგნები მთელს იმპერიაში კარგად იყიდებოდა და ავტორი დიდ მოგებას ნახულობდა. იაკობ გოგებაშვილი იმ ნიშნულობისა და გაქანების საზოგადო მოღვაწე იყო, რომლის ნააზრევიც დღემდე აქტუალობასა და ნიშნულობას არ კარგავს. ამისი საუკეთესო დასტურია იაკობ გოგებაშვილის ცნობილი წიგნი „ბუნების კარგი“, რომელიც 1912 წელს გამოიცა. ამ წიგში არის ერთი ასეთი თავი: „ქართველთა სიღარიბე და ამისი მიზეზი“. საქართველო ღარიბი ქვეყანა, რა არის ამის მიზეზი? კითხულობს იაკობ გოგებაშვილი და იქვე პასუხობს. ქართველები დიდი ზომით არასაქმეს არაკეთებენ. თითქმის მარტო იმაზე ზრუნავენ, რომ შიმშილისა და სიცივისაგან როგორმე დაფარულნი იყვნენ და არა ცდილობენ ხანგრძლივის შრომით, მხნეობით და ზომიერი ცხოვრებით ქონება და სიმდიდრე ბლომა დააგროვონ. ქართველობა რომ უფრო მხნე და მოქმედი ხალხი იყოს, ერთ წელიწადს თავის დალოცულ მიწას ბევრად მეტ მოსავალს მოაყვანინებდა. მხნეობა და თავდადებული შრომა, ეს არის თავისებური ანდერძი, რომელიც იაკობ გოგებაშვილმა ქართველობას დაუტოვა. უფრო კარგად რომ მივხვდეთ, საიდან გამოგვიყვანა იაკობ გოგებაშვილმა, რა გააკეთა იმ დროინდელი საქართველოსათვის. ერთ სლაიდს გაჩვენებ და ძალიან კარგად მიხვდები ნიკოლოს. მოდი მეორე სლაიდი ვნახოთ. ეს არის იმ პერიოდის საგაზეთო რეკლამა, თუ შეიძლება ასე ითქვას, და იწყება ასე: თბილისის რემესლენი საბრანის სტარშჩინები სთხოვენ უფალ ჩლენებს მობრძანდნენ ოფში საბრანიაში კვირას 15 ოქტომბრისა 7 საათზე, საღამოსა ამღამესვე იქნება სემეინი ვეჩერი. აი ასეთი იყო ქართული ენა. აი აქამდე ამ გომარეობამდე ეს თან დაბეჭდილი ყოველდღიური სალაპარაკო კი არა, ყოველდღიურ საუბარში წარმოდგენილი ხო გაქვთ, რა სჭირდა ქართულ ენას და
ფაქტიურად იკრძალებოდა მშობლიურ ენაზე საუბარი და აი აქედან გამოგვიყვანა იაკობ გოგებაშვილი. მიუხედავად ამისა, იაკობ გოგებაშვილისადმი გამოჩენილი უმადურობა მაშინდელი საზოგადოების მანკიერი თვისება, ის მანკიერი თვისება, რომელიც როგორც ჩანს დღემდე ვერ მოვიშორეთ. Კიდევ ერთი ნაკლი, ისიც დღემდე ჩვენში ძალიან ფეხმოკიდებულია, შინაური მტრები და მუდმივად მოქილიკები. Სწორედ მათი წყალობით გამორჩეულ პედაგოგს სკოლაში რევიზია მიუვლინეს. თანამედროვეთა მოგონებით ამ ფაქტმა იაკობი ისე გაანერვიულა, რომ მასწავლებელი ლოგინად ჩავარდა და რევიზიის ხდომებს ვეღარ დაესწრო. შინაურ მტრებს კი მეტი არაფერი უნდოდათ და 1874 წელს რევიზიამ შემდეგი დადგენილება გამოსცა. ახლა ციტატას წავიკითხავ. იაკობ გოგებაშვილი როგორც საზოგადოებრივი სამსახურისათვის არა კეთილსაიმედო პირი სასწავლებიდან გაძევებულ უნდა იქნას. იაკობ სამსახურთან ერთად სახელმწიფო ბინაც წაართვეს და ფაქტიურად ქუჩაში გამოაგდეს. ამ ფაქტმა ისედაც დაუძლურებულ ავადმყოფს მწერალს სულიერი წონასწორობა დააკარგინა და როგორც ნიკოლო მოური გადმოგვცემს, იაკობ გოგებაშვილმა თვითმკვლელობა სცადა. ის ვერის სასაფლაოს გასწვრივ მტკვრის წყალში გადავარდა. საბედნიეროდ იქ იმ ადგილას იაკობის მეგობარი სანდრო ცხვედაძე შემთხვევით აღმოჩნდა. როდესაც წყლის ტალღებში გადავარდნილი გოგებაშვილი დაინახა, იმარჯვა და მწერალი მტკვრიდან გამოიყვანა. როდესაც სახეზე შევხედე, მეტის მწუხარებითა და გაოცებისაგან კინაღამ გული შემიწუხდაო, იგონებდა სანდრო ცხვედაძე. ეს სამწუხარო, მე ვიტყოდი, ტრაგიკული ფაქტი იმდროინდელი ქართული საზოგადოებისათვის იაკობის ახალი დამცირებისა და დაცინვის საბაბი გახდა. ახლა მას უკვე სულიერ ავადმყოფს ეძახდნენ. იმდროინდელ თბილისში ახალი ხუმრობაც გაჩენილა. ერთხელ იაკობმა თავის მოკვლა გადაწყვიტა, ფეხი მტკვარში ჩაყო და უკანა მოვიდა, ფილტვები არ გამიცივდესო. ლანძღვას, დაცინვას და აგრესიას იაკობმა გენიალური პასუხი გასცა. ამიერიდან ესეც ციტატა: ჩემი სიცოცხლე, ძალა და ღონე ჩემს ქვეყანას და ჩემს ხალხს უნდა მოვახმარო. მისმა ძალისხმევამ უდიდესი შედეგი გამოიღო. ქართველობა გამოფხიზდა, ქართული სკოლა მკვდრეთით აღსდგა. იაკობ გოგებაშვილმა კი საკუთარ თავს გამორჩეული ძეგლი დაუდგა. ეს ძეგლი ქართველებისათვის ერთ-ერთი ყველაზე ძვირფასი წიგნი, დედაენა იყო. აი ესეთი გახდათ ამ დიდი მოღვაწის ცხოვრება. საინტერესო იყო, გიორგი, და დღეს კიდევ ამ ყველაფრის გადააზრება, რა მაგალითებიც ახლა შენ გაახსენე ჩვენს მაყურებელს და ჩვენ შეგვახსენე, კიდევ უფრო მეტი მნიშვნელობის მატარებელია რა დღეს გააზრება იმ კონტექსტის, თუ რა ხდებოდა და როგორ ებრძოდნენ მას. ოქროს სიტყვები არის ის მისი საოცარი ჩანაწერი 1916-14 წელს გამოცემულ დედაენაში, როცა შენ თქვი რა წერს ჩვენი სიღარიბის მთავარ პრობლემად, რომ მთავარია რომ არ გვციოდეს და შიმშილისგან არ დავიხოცოთ და რთულ ცხოვრების უარმყოფი მცირედითაც ყოფილი რაც უწერია აქ წერეთელს, რომ არ კონდეს უფრო მეტის მოთხოვნილება. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ რაღაც თავიდან შემიყვარდა იაკობ გოგებაშვილი, რომელიც ისედაც განსაკუთრებულად მიყვარდა, მაგრამ ის განსაკუთრებულად. მაგრამ ბევრი რაღაც საინტერესო აქცენტი, მაინც რაღაც შეიძლება პირველადაც კი გავიგეთ. ასე ანამდე